ნამასტე ძვირფასო მეგობრებო, გამარჯობა, მოგესალმებით ყველას და ჩემთვის არის ძალიან სასიამოვნო დღეს, იმიტომ რომ დღეს ჩემთან ერთად არის არაჩვეულებრივი სრულიად ადამიანი, ასე ვიტყვი ახლა, იმიტომ რომ თვითონ არ მოცემ საშუალებას რაღაცები თქვა, ამიტომ ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარი, რაც მე ძალიან მიხარია, ესე იგი მთელი ჩვენი ბავშვობის ერთ-ერთი ულამაზესი არსება იყო ყოველთვის, მაგრამ ამავე დროს ძალიან ჩემთვის არის ძალიან სერიოზული მოაზროვნე ადამიანი, რომელიც არის ძალიან საინტერესო ხელოვანი, მე ძალიან მოწონს მისი ხელოვნება და ამავე დროს მოფიქრალი ადამიანი, მოაზროვნე ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრ კითხვაზე ძალიან თავისებური საინტერესო პასუხი აქვს. ნინო ჩუბინიშვილია ჩემი სტუმარი და ძალიან მიხარია ნინა, ჩემო საყვარელო ადამიანო, ნინუცა, რომ აგერ ხარ ჩემთან ერთად სტუდიაში. მე ძალიან მიხარია. ეხლა მე რის თქმა მინდა. ძალიან ბევრს მასხარაობდი მე, მაგრამ ეხლა ძალიან სერიოზული კითხვების სურვილი. აი, გადავედით მაშინ სერიოზული კითხვები. ისე დღეს ამბობენ, რომ რაღაც ისეთ ეპოქაში შევედით, სადაც ყველაფერი შედარებითიაო. პოსტმოდერნის მოაზროვნეები ლაპარაკობენ, რომ აი ყველაფერი შედარებითია და ყველას თავისებური ლინზები აქვს და ყველა თავისებურად უყურებს ყველაფერს და არ არსებობს რაღაცა მარადიული ჭეშმარიტი ღირებულებაო. და ბევრი ლაპარაკობს ამას და ბევრი ხელოვანი ეგრე მუშაობს. და რას ფიქრობ შენ ეს რამდენად შეესაბამება სიმართლეს ან რამდენად ახლო არის ჩვენთან მაგალითად შენთვის და ჩემთვის? იცი რა არის ხა მე ესე ვთქვა ფილოსოფიურ რამებში ეგრე ღრმად ვერ ვყვევი რაღაცები, მაგ წაკითხული მოსმენი რაღაც ამ რაღაცებს უსმენ და ვთქვა რასაც მეკითხები ვხვდები რომ რასაც ინდივიდუალურს ეძახიან ხო მაგას გულისხმობ. მე მგონი ეს ძალიან ხმამაღალი განცხადებაა რომ თქვა რომ რაღაცა არ არსებობს ან არსებობს არა? ჯერ აქედან უნდა დავიწყოთ. უკვე რაღაცა აბსურდია როცა იძახი რომ თუ ყველაფერი ინდივიდუალურია, ესე იგი ბევრი ხედვა არის, ხო? შეიძლება რაღაც შენ ხედავ და რაღაცას სხვა ხედავდეს. და ეს განცხადება რაღაცა არ არსებობს ჭეშმარიტება, უკვე სისულელე თავისთავად. ხო, ვიღაცა მეორე ნაწილი თუ ხედავს რაღაცას, რაღაცა მე მგონი ტენდენციასავით არის უფრო რომ რაღაცა ლიბერალური აზროვნება შექმნან იმ თვალსაზრისით, რომ რაღაცა ისევე როგორც იყო პერიოდი, როდესაც ყველაფერი თეოლოგიური იყო. ეხლა ყველაფერი ხდება რაღაცა ბევრად მეცნიერულ რაღაცა საზღვრებში სვავენ და პოლიტიკურში და პიარ საზღვრებში. მე როგორც ვხედავ ახლა მე არანაირი ამაში სერიოზული კვლევები არ ჩამტერე. რეალიზაცია მოხდა თუ როგორი ის? მე მგონია რომ მაინც ეს რაღაც ერთიანი პროგრამაა, რომელიც ბევრად უფრო აწყობს დღევანდელ სამყაროს, დღევანდელ ბიზნეს, იქ სადაც კაპიტალი ყველაზე მთავარი ფასეულობა იქ, რა თქმა უნდა, რაც უფრო ნაკლები იქნება ის, რასაც ვერ გაყიდი და ვერ ამტკიცებ, ბევრად სასარგებლოა, ხო? რომ ადამიანები აქციო რეალიზმის მსხვერპლებად ან მომხმარებლებად, ხო? და იმათ რეალობას რაღაცა სახელი უნდა დაარქვა, უნდა ააწონინო, გააზომინო, უნდა შეუქმნა რაღაც საზომები, რომელიც ყველანი ერთნაირად მოლაპარაკებულები იქნებიან. რაღაც კონფლიქტური და დასაცავი საკრალური სივრცეები აღარ იარსებებს და მე ეს თუ მოგინდება რომ ეგრე იყოს, მე იტყვი რომ ყველა ის ვინც იმის იქით რაღაცას გქნობს, ისინი ყველანი არ არიან ნორმალურები. მე მეჩვენება რომ ადრე თუ ყველაფერი აი ესევე თეოლოგიური მასში იყო, მე არ ვიცი მასში რა იყო, მაგრამ სავარაუდოდ ხო? ესენი ხო იცახე რომ ყველაფერი იყო თეოლოგიური, ხო? რაღაც. ეხლა ცოტა პირიქით არის, ხარი ასეთივე რელიგიური მასავით არის არარელიგიური რელიგიის წინააღმდეგ საერთოდ ყველაფერი მიღმიერის ყველაფერი არამატერიალურის წინააღმდეგ არის რელიგია მე ესე ვიტყოდ ხო ესეც რელიგიზმი არის სეკულარისტული ხო ნუ რაღაცა აბსოლუტურად რელიგიურიც არსებობს ამავე დროს მაგრამ ფუნდამენტალიზმი რაც არის ამ არარელიგიური სეკულარული ტიპები სეკულარული ნიშნავს განცალკევებულს ხო ზუსტად დეფინიცია არ ვიცი სამოქალაქო ასე ვთქვათ უფრო სამოქალაქო პოზიციებიდან, ხანდახან ათეისტური პოზიციებიდანაც არსებობს ფუნდამენტალისტური შეტევები, ვთქვათ, ყველაფერი მეტაფიზიკურზე და არსებობს რა თქმა უნდა მეორე მხრიდანაც როგორც არის. ხო, მე მგონი რაღაცა ერთი უკიდურესობა მეორეს ბადებს მე როგორც წესი და რომ ვიღაცა ყოველთვის
რაღაც მომენტში სარგებლოს ვიღაც შეცდომები და რაღაც მეორე უკიდურესობა იქნება. უბრალოდ მე არ მეყვარს ეს ტოტალიტარული აზროვნება არც ერთ მიმართულად, არც ის რომ ყველანი ინდივიდები ვართ უცებ თურმე. რაღაცა ინდივიდუალისტური რაღაცა ეს აბსოლუტურად ფსევდოინდივიდუალიზმია, რომელიც არის გამოხატული რეალურად რომ ჩააღრმა უმეტესობა ადამიანები ერთ თავის აზრს არ იძახიან და ვერ იტყვიან და უბრალოდ ძალიან შეფარული, შეფუთული და ძალიან კარგად დაბრენდილი ეს ინდივიდუალური სამყაროები, რომელიც სხვა ტიპის ბრენდინგია, რაღაცა ახალი სამყარო იქნება, რომელიც ჯერ თითქოს ახალი. რაღაც მომენტში ეგეც გადაიქცევა კლიშე და მე კიდე რაღაც ახალი შეიქმნა, მაგრამ პრინციპში მე მგონი რომ არაფერი ისეთი განსაკუთრებულად ახალი და საინტერესო არ კეთდება, ერთი ტენდენცია იცვლება მეორედ. მე ის შეიძლება კიდე რაღაც მე მგონი. იმიტომ რომ მე მგონია რომ სამყაროს თვითგადარჩენის ინსტინქტი იმდენ ძლიერია, ეს ყველა უკიდურესობა რაღაც მომენტში რაღაც ბალანსდება. ბობ დილანმა თქვა დაახლოებით 15 წლის წინ რომ 60-იანი წლებისგან განსხვავებით დღესო არისო ერთდღიანი ჰიტების დრო მოვიდა პოსტმოდერნიო. თავის შვილზე თქვა საერთოდ ეს ჯეიკობ დილანის ერთ-ერთი სიმღერა იყო ჰიტი. ეგ იმანაც თქვა მე მგონი. ბობ დილანის ფრაზა არის ჯეიკობის შესახებ და თქვა რომ ჯეიკობი იქნება ერთდღიანი ჰიტი, წავა და ყველას დავწერე, რაც მოხდა რეალურად. და მე მოხდა ეს რათა ვარსკვლავები, ნიჭიერები, რაღაც ჩვენთანაც არის ესეთი შოუები, რაღაცა რუსეთში. ცოტა ეგომანიაკებად გვაქციეს ყველანი. დაბრენდილი წიწილები ვართ ყველანი. წარმატების კულტი. შენ ძალიან საინტერესო რაღაცები გაქვს დაწერილი ამის თაობაზე რა და მე ძალიან დიდი ყურადღებით ვადევნებ ხოლმე. თალყუს შენ პატარა წარწერებს იქ, იმიტომ რომ ძალიან ამ პატარა რაღაცებში ხელა სიბძნეა ხოლმე, ძალიან მიხარია ჯერ რომ გიცნობ. და მეორე არის რომ ძალიან მიხარია მაგას რო გითხულობ, იმიტომ რომ სიამოვნებას მანიჭებს და წარმატებაზე ერთხელ გეწერა ეგეთი რაღაცა, რამდენიმე წელი წინ იყო ეს, რომ აი წარმატებული ადამიანი ეგრეთ წოდებული იმაზე მარტოსული შეიძლება არავინ არ არსებობდესო და მაგარი რაღაცა ის Citizen Kane-ის ძალიან მაგარი ეს არის ბოლო არა ვარდთან ერთად რომ ყდება მარტო ეს წარმატებული ყველაზე წარმატებული ადამიანი რაღაცა ეს კულტივით შემოვიდა ეს წარმატება შენ ხარ ძალიან კარგად ახსენეთ მომხმარებლობა და ასე შემდეგ და რა შეიძლება რომ ესთეტურად რა ვიცი მე როგორ ალბათ ეს გრძნობადი სამყაროს საქმე უფრო არის შეიძლება ვიდრე სუფთა რაღაც სააზრო და რაციონალური ხო კითხე უბრალოდ მე რა გრძნობით გიპასუხებ თუ რაღაც გრძნობით ხო აი ეგ ამბავია რომ აი როგორ შეიძლება რაღაც ამის ალტერნატივა მოუნახოთ იმიტომ რომ ჩვენი შვილები თუ ამაზე გაიზარდნენ არა რაღაცა წარმატების კულტზე ეს ხომ თავისთავად იქან ჩვენც ეგრე ვართ გაზრდილი უბრალოდ პირი ჩვენ გვეგონა რაღაცები არის საბჭოთა და აი იმ პერიოდის ის რომ შემდეგ იყო შვილო ყველაზე კარგი შენ ყველას უნდა აჯობო შენ უნდა გახდე დირექტორი ამას ვხედავთ просто ამას ისეთი კომიქსია SSR არის სამყაროს კომიქსი საქართველოს არის აი კიდე პატარა კომიქსი აი დოგვილი აი ყველა რაც კი ფილმი მინახავს ფელინის ფილმები თუნდაც ყველა აი ძალიან მიკრო მოდელია ყველაფრის და ოღონდ ძალიან კომიკური რა ამიტომ აი ყველაზე მეტად აი თქვა თუ მეგრულ დრამას თუ დავდგავდე მე მაგალითად იმდენ ისე ვატირებდი ლარს ფონ ტრიერს ცხოვრებაში ეგეთი რამე არ გადაუღი იმდენ კარგად იტირებდა არა ის იმცეთ ისტორიებს მოუყვება ყოველი მესამე ადამიანი ლარს ფონ ტრიერსო არც არაფერი რაც სამყაროს ძრავს თავისი რაღაცა დრამატული ისტორიები და ყოველ ორ ნაბიჯში ხდება კომიქსის და ეგ რეალურად ტრაგიკომიკური სივრცე რაღაცა ესეთი ზომიერი ესეთი ხო იცი აი ესეთი დინება არ არის თხრობის ადამიანის ცხოვრებაში ან ტრაგედია ხდება ან კომედია ამიტომ გასაშვალოებული არაფერი არ არის სხვათა შორის ეგ აზრი ხშირად გამჩენია იცი რაზე რომ ჩვენ ეს პოსტსაბჭოთა სამყარო ყველაზე პათოლოგიური ნაწილი ვართ დღეს დედამიწის. კი. არ მარტო ჩვენ ესე ლიტველები, ლატვიელები, უკრაინელები, ის ხო საერთოდ მაგარი ხალხია თუ უკრაინელები და რუსები რა თქმა უნდა გენიალური. ასე ვთქვათ, ეს ყველა ერთად უზბეკები და ჩვენი ისინი ალბათ ყველას გჯობიან, მაგრამ უზბეკები და ისინი მაინც უფრო წყნარად არიან, რაღაცნაირად თავისთვის არიან რა უზბეკები და
ესე ვთქვათ, ყაზახები და ტაჯიკები კი მომობენ და ყირგიზები, მაგრამ ის იმდენად არა და თურქმენები კაი ხალხია და აი ჩვენ ყველანი სტანები ვართ, რაღაცა გრუზია სტან და ესა სტან და ამ სტანებში იგი ძალიან მაგარი ექსპერიმენტია ხოლმე პერიოდულად რაღაც მე ესე აღვქვარ, შეიძლება შემხატული ხედვა და არ შეესაბამება ესეთ ბუკვალურ რეალობას, მაგრამ მე პირიქით მგონია, რომ ეს მხატვრული ხედვა ავლენს ხოლმე რეალობის მძაფრ მხარეს აჩენს რა, ამიტომ პირიქით მე ჩემი რწმენით პირიქით არის, რომ ეს მხატვრული ხედვა შესიზმარში ამ გამძაფრებულ ჰიპერრეალობაში ჩანს არსი. ამიტომ მეყვარს ძალიან ხელოვნება, რომ აი ამ მეტაფორაში და ამ თქვათ აი ამის განზოგადებიდან ამ პირიქით რაღაციდან ვხედავ ამის აზრით, თორე ხეს რომ გავზომო და ავწონო, ეს მე არაფერს არ მომცემს. ამის მხოლოდ ფიზიკურ მონაცემს მომცემს, მეც არა. ამიტომ ესე რომ წარმოვიდგინოთ, თითქოს რაღაც ძალიან საინტერესო ექსპერიმენტების რაღაც გიბრიდები ვარ, თან ეხლა განსაკუთრებით გარდამავალ პერიოდში, თითქოს რაღაც გარდატეხის პერიოდს გავს ეს ყველაფერი თინეიჯერობის. თითქოს ცუდად გაზრდილი სამყარო ვიყავით, რომლებიც ვიყავთ ინფანტილურები, ყველანი ბაგაბაღის განვითარების ოღონდ ბუკვალურ დონეზე, როდესაც 60 წლის ადამიანი დედა 2 ლარი ჩავიმდრო, შეგვეძლო რომ გვეთქვა. ამ თაობაზე გაზრდილები, მერე გატუტუცებულები რო ჩემშულწე და მერე უცებ იწყება რაღაც რეალობა, სადაც უცებ ირკვევა, რომ თურმე უმილირდის ზღაპარი მოგვისმენია. რაღაც საოცარ დასავლეთ, რომელიც რა თქმა უნდა გასაოცრად საინტერესო კულტურებია ქვეყნების სამყაროს საოცრად საინტერესო ნებისმიერ ადგილას. და იქ კარგიც არის ცუდის და მთელი სამყარო რეალობაა, სადაც ყველა რეალობის ყველა ნიშანს ატარებს. ცუდსაც და კარგაც, იმიტომ იდეალური სამყარო არსად არ არის. და ჩვენ ამ მითოზზე გავიზარდეთ, რომ თითქოს საბჭოთა კავშირი არის რაღაცა საშინელი სივრცე, სადაც ვართ ჩაკეტილი, რომ ეს ნაწილი პირიქით. ისეთ ხელმოწერილ ტყუილში ცხოვრობ. ხელმოწერილ ტყუილ, ჩემი აზრით მაინც ხელმოწერილ ტყუილი იყო. რაც ეგეც რაღაც თვალსაზრისით ბევრად ადვილი ტექსტი იყო ესერი, თქვათ დასავლეთის ბრენდინგთან შედარებით, როგორც არის დაბრენდილი ქაურობა რეალურ ტექსტამდე ძალიან ძნელია რომ მიხვიდე რა ხდება. იმხელა ტექნოლოგიებია იმისთვის, რომ რეალურად რა მიზანი აქვს დღევანდელ სამყაროს ეს დამალო, მაგაგებით ბევრად ჭკვიანია დღევანდელი სამყარო დასავლური და ეს ძალიან პირდაპირ იყო რომ ღმერთი არ არის, ჩვენ ყველანი ერთნაირები ვართ, ძალიან ნაივური, ძალიან ისეთი რაღაცა იყო რა, ძალიან დედანი იყო, რომელთან შედარებითაც დასავლეთი რა თქმა უნდა ყველა პლანში ბევრად უფრო დახვეწილია დღევანდელ დღეს, ყველა აბსოლუტურად პოზიტიურიც, ნეგატიურიც, smart, ჭკვიანი, ყველაფერი ბევრად უფრო ჭკვიანურად დაბრენდილი, დახვეწილი. ჩემთვის დასავლეთი, იდეალური დასავლეთი არის, იქ სადაც ვიღებ ცოდნას და ვმუშაობ, და არის კულტურული და სადაც მესალმებიან, ჩემ ცხოვრებაში არ ერევიან, სადაც ლიმიტები ბევრად დიდი აქვს, საზღვარი ერთმანეთს შორის პატივისცემის უნარი აქვს და ბევრი სხვა უნარები აქვს, რომელიც არ არის ისეთი პროვინციული, როგორც საქართველოში, თუნდაც ესე, რომლების აზროვნებაც ამდენად ბინძურად კორუმპირებული არის. იმათ სხვა ტიპის კორუფცია აქვს, რა თქმა უნდა, არაკორუმპირებული სამყარო არ არსებობს. მე ვერ წარმოვიდგენ, იმიტომ რომ ეგეც ადამიანის ბუნების ნაწილია, მაგრამ ის თუნდაც ის რაც იქ არის sophisticated, აქ იმდენად ხრჩევლებიანია, რომ რაღაც გაგებით მახსოვს საფრანგეთიდან რომ მოვიდიოდი, მაგას ვიძახდი რომ მე ეს აი ამ ძალიან ხო ყველას გვაქვს ნიღაბი, ეს არ არის არც ჩემი აზრი, არც არავის ეს თერაპიულადაც და მილიარდი კინო გადაღებულად და დაწერილა ისმის არ არის ჩემი აღმოჩენა აბსოლუტურად. რა თქმა უნდა ეს ნიღაბი, რომელიც აქაურ ადამიანს აქვს, ჯერ კიდევ არქაული მეებს ატარებს და აქაურ ადამიანს ჯერ ეტყობა ეს რაღაცა ველური ბუნების ნაწილი, რომლის ნაწილიც არის, ანუ ბუნებასთან ბევრად ახლოს არის. მაგაგებით ბევრად ცოცხალია, მაგრამ დასავლეთი ბევრად უფრო დახვეწილია, აცლიფოვნეს, სიველური ნაკლები აქვს, მაგრამ მოკლედ ძალიან საინტერესო ყველაფერი. მე აი არ ვერაფერს ვერ დავყოფ სამყაროს ორ ნაწილად. იქ საერთოდ ძალიან წინააღმდეგი ვარ ამ გამიჯვნის. ბევრად მეტი ნაწილია ვიდრე ორი.
ბევრად მეტი ნაწილი. ბევრად მეტი ჯერ ერთი და პირიქით, აი ბევრად უფრო დავანაწევრებ და როგორც ერთ მთლიანს გავიაზრებს. აბსოლუტურად პრიმიტიული მგონია ეს პროაზროვნება, ეს არის დიდი სისულელე. ეს არის ხო ეს დიკოტომიები, რაღაცა ყალბი დიკოტომიები რო არის. აბსოლუტური ეგეც ბრენდინგი, ეგეც რაღაცა აბსოლუტურად ტენდენციური კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე რაღაც არჩევანებია, რომელიც მე შეიძლება ამ მომენტში მქონდეს, მაგრამ ამით მე არ უნდა შევიზღუდო ჩემი აზროვნება, ეს ძალიან პრიმიტიული. ახლა მე ისეთ რამებზე ლაპარაკობ, რაც ყველასთვის ისეთ გასაგებია და არ ბრახალს არ ვიცი. ძალიან საინტერესო რა არის, იცი? ეხლა შენ რასაც ამბობ დახვეწილი. ეხლა მოვიწია ყველა ინდოეთში და საოცრება იყო რა იცი რომ ეხლა პირველი და ორი კვირა მომწია ყოფნა ტამილნადუს ჯუნგლებში ვაკეთებდი ბევრი ხალხი ცხოვრობს მაგრამ ეს ის ხალხია რომელსაც აი მართლა ძალიან ახლოს არის ბუნებასთან მე ჩემი თვითონ ხანდახან ძალიან ხმალაღლა საუბრობს მეც მასაუბრებს მაგრამ უბრალოდ ეს ხალხი არის ძალიან ახლოს ბუნებასთან ჩვენზე ახლოს უფრო კიდევ არის ჩვენ არ ვართ ბუნებასთან ხო ისე ახლოს არ ვართ ნამდვილად მართალი ხარ აბსოლუტურად გეთახმებ მაგაში და იცი როგორ შემშურდა ამ ხალხის რომელიც ღატაკია მაგრამ აი ამ ბუნებასთან იმდენად ახლოს არიან და იმდენად ესაუბრებიან როგორც ჩვენთან გველის ჭამელშია როგორც ეთერ-თათარაიძეა თქვა და ასე შემდეგ რა ვიღაცები არიან იოსელენს ფილმი გახსოვს და ბუძიცვეთ თუ დანასტავს აფრიკაზე რო არის გენიალური ფილმი როგორ ამახსოვს ეგ არის აი ზუსტად აი ეგ მომენტი არის იოსელენს კარგად და ეს, მაგრამ ჩვენ ვართ რაღაც შუალედში, ამათსა და დასავლეთს შორის ჩვენ შუაში ვართ. რომ ჩვენთან არის ბუნებასთან კაი გუშინანაირა იყო ჩვენთან გველაშვილს საუბრობთ იმაზე, რომ აი რაღაც ნუკრიანში იმაში ადგილები არის, სადაც ხალხი ცდილობს, რომ დაფუძნდეს და გააკეთოს და კიდევ არის. დასავლეთი ძალიან დიდი ხნის წინ მიხვდნენ მაგას, რომ ეგ დეფიციტი ქალაქში მცხოვრებ ადამიანს აქ არ მგონია ჩვენთან. არა, აღმოჩენილი რაღაც ხო რასა პირველ ყოფილი ბუნებაა და სუბურბანიზაცია მეორე. სუბურბანიზაცია რაც მე ვგიჟდები. აი აქაურ ხელშეუხებელ თვით აღმოცენებულო. და ძალიან კარგად მახსოვს, აი თბილისის გეგმარებას რო უყურებდი, ხო, აი საფრანგეთში ვცხოვრობდი, იქიდან რომ ჩამოვედი, განსაკუთრებულად რაციონალურად განვითარებულია პარიზი. ფრანგები ხო ძალიან რაციონალურები არიან აზროვნებაში, ნუ სუპერ რაციონალი. ქალაქის გეგმარებაც ეგეთია. და რომ ჩამოვედი და აი ამ შეფენილ ქალაქს რომელსაც აბსოლუტურად ვერ იგებ რა პრინციპით არის განვითარებული. აი ესე ჩემნაირ მაყურებელს თუ რა ალბათ ნუ ვინც გეგმარებაში ერკვევა რაღაც სხვა ლოგიკა აქვს რომელიც აი თქვათ იტალიურ ქალაქებს პატარ-პატარა ქალაქებს მახსოვს ბაბუს კონდაგე ციგნი ბევრი პატარა ქალაქების გეგმარებებს ესეთ ხედი ბარი ლეჩე და ეგენი ყველას თავისი ნახაზი აქვს ულამაზე ზოგიერი ვარსკვლავის ფორმაზე დასმული ზოგი რაღაცა ლაბირინთი ესე მთელი კონცეფციები იყო ხო აი ამას თბილისს უყურებდი და ვფიქრობდი ხოლმე რომ ნამდვილად აღმოსავლეთი ურევი აი ამ ქაოტურობაში რომელიც შეიძლება ესეთი ბუნებრივი იყოს მეორე მომენტში რა რომელსაც ვერ ახსნი რაციონალურად და არარაციონალურად გასაგები მდგომარეობა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია იცი რატო აი ხა ამას ძინათ იყო ლაპარაკი სხვათაშორის მან დაწერა გიორგი მაისურაძემ კარგად სხვათაშორის ძალიან კარგად ორიენტალიზმის შესახებ ჩვენში რა ანუ და მივხვდეთ რამენარად რომ ცოტათი მაინც ვართ ძალიან მაგარი იქნება. ანუ რეალურად ძალიან დიდი უარყოფაა საკუთარი თავის რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის უარყოფა, რომელიც ძალიან დიდი ნებისმიერი მოცემულობა პლუსია. მე ვერ წარმომიდგენია ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერი ადამიანის ყველაზე უბედურისაც კი იმის მოცემულობა არის მოცემულობა სრულფასოვანი, რომელთაც იწყებ ათვლის წერტილს და ცხოვრებას. რეალურად გვაქვს საოცარი მოცემულობა, რომ ცხოვრობთ რაღაცა ესეთ crossroads-ზე, სადაც იკვეთება მთელი სტამბული, ეგ არის მთელი ეს აი ეს ამ ადგილის და თან არის კავკასია, გუშინ შენ ნახეს რაღაცებს ვათვალიერებდი ამ აღმოსავლეთ და დასავლურ სიმღერებს და ფოლკლორს და რა ამ კავკასიურს რაღაცა თავისი აქვს აშკარად, რომელიც ვერ პოულობ ინდოეთში, იაპონიაში, ჩინეთში, ვთქვათ აი ესეთ რაღაც ძალიან სპეციფიური არის ამ რაღაცა სიცოცხლის სხვა განცდა, რომელიც სხვაგან ვერ ნახო, სხვა სიცოცხლის განცდა. რაღაც ძალიან სპეციფიურია და საინტერესო ამაზე უარის ხმა უბრალოდ არ შეიძლება. ეს საინტერესო რამ ეხლა მე დიდი ხანია გიცნობ
ახალგაზრდა გოგო ხარ, მაგრამ დიდი ხანია გიცნობ და ესე იგი შენზე უფრო ევროპული ჩვენ თაობაში ძალიან ცოტა იყო, მაგრამ ამავე დროს ახლა შენასაც ამბობ და ძალიან დიდი ჭეშმარიტებაა ამაში, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მართლა არ შეიძლება საკუთარი თავის ძალიან დიდი ნაწილის უარყოფა, ის ვინც დღეს გამოვარდება, რომ მე ვარ ევროპელი და მარტო ევროპელი ვარ და არც ერთი წვეთი ჩემში არ არის აზიელი და თან თავისთავად ესეთი რასიზმი აზიის მიმართ, როგორც ახლა არის საქართველოში, მე მგონი იმ კუკულუქს-კლანს არ ქონია აფრიკელების მიმართ. Toro რაღაც საშინელი არის საკუთარი თავისთან. მე მაგალითად რა მგონია, რომ სამწუხაროდ ჩემ წარმოდგენა ძალიან ცუდია დღევანდელ. საქართველოზე, ну რა ვიცი, მე საქართველოს ბევრს ესე არ ვიცნობ, თბილისში ვიცნობ მეტად ხო. ძალიან ზედაპირული წარმოდგენები აქვს ადამიანს და რეალურად არის პრიმიტიული, ამიტომ აი ეს არაფერს არ ნიშნავს, ეგ რას ფიქრობ რეალურად რა. არა, ეგ მართალია. ეს არის ცოტა ტენდენციური, რომ მე ვარ ევროპელი, რაღაც დაახლოებით ის თქვენ. კარგი, აი, რაღაც ესეთი გაგებებია, რომელიც არაფერს არ ემყარება გარდა რაღაცა ტენდენციურ მოდურობას, აი როგორც პისად წელობა ასწორებდა და პისად პერველობა, ეხლა დაახლოებით ერთი same shit I'm so sorry. პირველი სკოლელები. იგივე პროვინციალიზმია, რაღაც გაგები და მაგ თვალსაზრისით ნამდვილად ევროპელიც ვარ და აღმოსავლელი და არ ვარ თბილისელი. მაგ აი ეს არის კიდე რაღაცა ლოკალური, ძალიან ლოკალური შოვინიზმია. ძალიან განუვითარებელი რაღაცა აი ილუზორული რაღაცა ეს არის. ძალიან კარგად მახსოვს პირველი რაღაცა fashion week-ი რო გახსოვდა და ვარ თუ არა პარიზი, აი იმ მაგრამ ალბათ იცი ახლა რაღაც თვალსაზრისით დაფიქრდე. ეს პატარა ქვეყანა, სულ, აი რატო? ხო, ეს რა პატარა ქვეყნის კომპლექსი გვაქვს. ნუ გავიგე, მაგრამ ძალიან ბევრი პატარა ქვეყანა არის, რომელსაც დასტოინსტვას არ კარგავენ. ხოთშორს იგივე სომხებს, ჩვენზე ნაკლები კომპლექსი აქვს ამის. ხო. ეხლა ამას რო ვამბობ, ამის ძალიან ბევრი ადამიანი გამაკრიტიკებს საქართველოს. როგორც ეგენ ერთმანეთს ეხმარებიან. თუნდაც ჩვენი ყველაფერი უნდათ რომ წაიღო და მოუარონ, მე მაგალითად დიდი სიამოვნებით აი ქართველებს რომ ზანგრევენ ყველაფერს, სომხებს მივცემდი ხო შეუნახოთ სამყარო. ხალხი სომხებს მაგალითად ერევანში ახლა ხშირად ჩავდივარ ხოლმე და მეგობრები მყავს, რომელიც იგივე ამერიკაში ბევრი სომეხი ამერიკელი და ბევრი ძალიან საინტერესო მომენტია. მათ აქვთ განცდა, რომ ისინი რაღაც გარკვეული სამყაროს ნაწილი არიან, რომელიც არც თქვათ სხვას არ გავს, ასე თქვათ და არავის მე მგონი მათაც ცოტას გადამეტებულად აქვს. არა, შეიძლება თეორიაზე არ არის. სულ ესე რო იძახიან, ვიღაც კითხე აღარ მახსოვს, სადღაც შევედე, აღმოჩნდა რომ სამეხე და я говорю, вкусный хлеб, ну, ვერ მივხვდი რუსულად. Да, хороший хлеб, но у нас лучше. ეგ გასაგებია, მაგრამ მეორე რა აქვს, იცი რომ ჩვენგან განსხვავებული, ჩვენ მაგალითად არ გვაქვს იდენტიფიცირება საკუთართან. უკვე აღარ გვაქვს, მე ამას ვერ ხედავ. არის იდენტიფიცირება იცი რა, გააჩნია შენ რას გულის, შენ თუ დღევანდელს, აი მაგ თვალსაზრისით მე მგონია რომ საერთოდ სოციალური ქსოვილი არის დარღვეული რაღაცა თვალსაზრისით. აი ზუსტად ეგ მაგას ვთქვი. რომ ეს ესერი რომ დაინგრა იმ თაობის ხალხი ვინც იქ ცხოვრობდა ერთიანად შენობებიან ლენინის სკულპტურებიან რაღაც მომენტში გადაიხარა ნაკავში. და ესე ძალიან გრუბა უხეშად რა ვთქვა. ის ადამიანები რომლებიც მე რა პერიოდი იყო 90-იან წყოლა ვიცით ჯვარი აქაუროს რა კოშმარი ხდებოდა წყოლა ვიცით როგორი აგრესია იყო ადამიანების მიმართ რა როგორი არ ვიცი ნუ ეს პროსტა ცინიზმის ის არის რაღაცა არ ვიცი საშინელება რაც იყო რეალურად ჩემ თვალწინ დაინგრა სამყარო რომელიც იყო საკმაოდ მყარი, ცუდი თუ კარგი, ეს იყო რაღაც გაგებით. რა თქმა უნდა ექსპერიმენტალური, რა თქმა უნდა არასწორი, ბევრი თვალს, მაგრამ მყარი. მე როგორც მოზარდს დამენგრა მყარი კონსტრუქცია და ჩემი რაღაცა ძალიან დიდი ნაწილი გავატარე იმაში, რომ ჩემ თვალწინ შეიცვალა ყველაფერს გადაერქვა სახელი. მე კიდევ რაღაცა მეხსიერებაში მქონდა ვიღაც ადამიანები, რომლებისგანაც რაღაცა ტიპის, მაგრამ მთლიან ინფორმაციას ვიღებდი. ადამიანს რო ველაპარაკებდი, ის ხო მთლიანი არსება. მე როდესაც მომიწია რომ ვიყო თქვა 25 წლის და 24-ის და მე ჩემ თვალწინ ყოველ წელს ახალ რაღაცას ერქმევა სახელი.
ქრონიკული რებრენდინგი მიდის, ოღონდ აბსოლუტურად ფსევდოფასეულობებით. აი ვის ყველას ყურმოკრული ერთი წუთით დაგემოვნებული, ერთი წუთით ნანახი რაღაცით შენდება ეს ქვეყანა. მეტი არაფერი. აქ გრამი პროფიტ ნამდვილ ცოდნის დროც არ ყოფილა რეალურად იმის ნანგრევს ვიღაც ხო და მიიღო რაღაც ცოდნა. ცოდნა ხო არ არის, აი უცებ ვისწავლე ხა სორბონაში 5 წლიანი ან რაღაცა თან როგორც აკეთებენ აქ ვიცი ჩაკუჭები და აი რაღაცა და დათრეული ცოდნით ხო არ ხდება რაღაცები ეს ხო გამოცდილებაა რეალურად რომელიც გავიგეთ რომ ერთი იმპერია დაინგრა მეორე უნდა აშენდეს მაგრამ მე მას წაყვა ყველაფერი გასაგებია იმიტომ რომ ძალიან ძალადობრივი იყო და ჩვენც ძალიან პრიმიტიულები ვარ და გადავაყოლეთ ყველა კარგიან ცუდიანად გავაქრეთ ყველაფერი რა ხალხოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია იმიტომ რომ ახლა მე მახსოვს ერთი რაღაცა პრიმიტიული რაღაცა გავახსენო რა მაგრამ მე დავდიოდი არა მარტო ჩვენ ლექციებზე ну ეს მეორე კურსი ვიყავ პირველზე აღარ მახსოვს და დავდიოდით ხოლმე ბატონი ვახტანგის ლექციებზე და თაზო ბოაჩიძის რა ეს ჩემთვის ეს აზროვნების მეტრები არიან რა და ბატონი ვახტანგი გვიკითხავდა რენესანსს და ქართულ ხელოვნებას გვიკითხავდა რა კითხულობდა ჩვენ ესწრებოდა და თაზო კითხულობდა ნიჩე შოპენჰაუერი და ესა და ეს გვაინტერესებდა დავდიოდით ხოლმე და მე ხოჩის მოდაშიც შემოვიდა და ბატონი ვახტანგის ლექციებზე თაობები დადიოდნენ სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან სხვადასხვა ინსტიტუტებიდან მაგრამ ეხლა მეორე რა მოხდა ეს უცებ რაღაცა საბჭოთა კავშირი რომ დაიხურა მოვიდა შემდეგი თაობა რომელსაც გამოაცხადა თავარია ბიზნესი და რაღაცა იურისტები გახდით და ბიზნესმენები და ყველაფერი ამას მიწა მიაყარეს უცებ მე მახსოვს თაზო ბოაჩიძის დაკრძალვაზე უდიდესი ქართველი ფილოსოფოსი და მოაზროვნის რამდენიმე კაცი იყო სულ ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი იყო უდიდესი მოაზროვნე იყო და თითქოს არაფერი. მაგ თვალსაზრისით იყო კოშმარი და სხვა შორის ახლა რომ მიყვები ხვდები რომ ამბობენ რომ სტალინმა მოკლა ხო ყველა ვინც მოაზროვნა იყო იმ პერიოდმა ზუსტად იგივე გააკეთა. მე ძალიან კარგად მახსოვს ბაბუ რომელიც საპატივცემულო ადამიანი იყო თავის ცოდნის მიხედვით და თავისი რაღაცა განვითარებით. არა აქ ნიშნობა მე არ ვიხმარ ამ სიტყვებს ხო ბაბი ჩემი ბუა იყო და იყო საყვარელი ადამიანი. და მე მაგის ახლა კვლევებს ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ნუ ნელ-ნელა ხვდები რომ ხალ ადამიანი იყო, იმიტომ რომ ხვდები რომ მოასწრო ამ ადამიანმა და რა დატოვა ეს აბსოლუტურად ხო, ნუ საოცარი რბილი ადამიანი, რომელიც ჩვენ ახლა მე ვცდილობდით სახლამდე ამოყოლოდით ხოლმე და მეტი რაღაცა გაგვეგონა მისგან და ხან შენთან რომ მოდიოდით უბრალოდ ერთი-ორი სიტყვა თუ გვეტყო და გვეხარო და ბედნიერები ვიყავით და აღმოჩნდა რომ ჩვენ ამას არ ვაფასებდით. ვერც აუფასებდი პატარები ვიყავით. არა მარტო ჩვენ, ჩემზე და შენზე არ მაქვს ლაპარაკი, მე ვამბობ რომ როგორც კულტურამ ეს ვერ შევაფასებთ. არა, მე მგონი ეს რაღაცა პერმანენტ სტორი არის მაგაში. პერმანენტ არის. ეს უკვე რაღაცა ქართული ის არის, არ ვიცი. ან ზოგადია, არ ვიცი, ან არის ქართული თვალსაზრისით, რომ როდესაც ადამიანმა რაციონალურად მაინც იცის რომ მე შენ როდესაც პატივს გცემ და შენ ცოდნას არ დავკარგო მე ამით ვდიცრებ სხვაობა მგონია მაგალითად სოფლიოს სხვა ადგილებს და ჩვენ შორის ის რომ იმათ რაციონალიზმი იმდენად მეტი აქვთ რომ დარწმუნებული რომ შური ყველგან არის დარწმუნებული არსად არ უყვართ ყველა ნებისმიერი დრამა მაგაზე იგება რომ სალიერი ყველგან არის კერებს ყოველთვის ამსხრევენ, ყველაფერის ყოველთვის ხდება, უბრალოდ დასავლეთმა და შედარებით ცივილურმა ქვეყნებმა ყველას ვიცი გულისხმობ ცივილური. კულტურულმა ქვეყნებმა იციან, რომ სხვის შრომას და ცოდნას პატივი უნდა სცემთ, რომ მე ეს გამოგადგება მაინც, ეს რაციონალური მხარე იციან. აქ პირდაპირ უნდათ რომ გაანადგურონ. ეს არის ველური რაღაცა არანორმალურად ველური რაღაცა ის არის გამოვლინება ამ იმისი რა. ხოჩოის ეგ ძალიან მე მგონი რომ ხალხსაც ეთყობა ალბათ არა ეს პრინციპში ხმბერს ლაპარაკობენ იმაზე რომ იგივე მირზა შაფი და სხვა პროექტები დაანგრიეს და აშენებენ ახლა. ეგ მე მგონი უცოდინრობის. ეხლა რაც ხდება ვაფშე ეს მე მგონი საერთოდ სხვა ფენომენია ბოლო წლების განმავლობაში რაც ხდება, ოღონდ ბოლო 4 კი არა, ბოლო 20
აი ესე ვთქვათ. ეს მაინც როგორც ბრენდინგი იყო რაღაც ერთი მთლიანი კონცეფცია, ცუდი თუ კაი, ერთი კონცეფტი იყო. აი მთელი ეს галлუცინაციები რა არის დასავლური და როგორ უნდა აშენო ახალი სამყარო, ჩათვალე რომ ეს ყველა галлუცინაცია განხორციელდა ამ ქალაქში. ეს არის ყველას ზოგი დაიწყო სიზმრებით, მე არის მოპარული ქვეყნების გადმოტანით, ხან ნიუ-იორკის აშენება უნდებათ, ხან რომელიღაცა სხვა. ეს არის, ოღონდ ეს იცი რა არის, რომ ამის უკან როდესღაც იდგნენ, თქვათ, ბაბუა ჩემის ნარი, მცოდნეები, რო არ ვილაპარაკო ხმამაღლა, რომლებიც ამას ებრძოდნენ. და ეხლა ეს უცოდი უვიცები, ნამდვილი უვიცები, ოღონდ ბოლომდე წლის განმავლობაში ყველას გულისხმობ ერთიანად, ქრონიკულად რაღაცას ამართლებენ ან იმაშობენ წონით, აი ესე წონიან და საუბრობენ, რომ ევროკავშირში ეს ხდება, ან პირით უბრალოდ მინდა და ვენეციის კომისიამ დაგვიწერა. ხო, ან უბრალოდ მინდა და ვსო. როგორი ტუალეტი გააკეთო ვენეციის კომისიაში წერია. ანუ ეს იცი რა, ეს ისეთი პროვინციალიზმი და ისეთი უცოდნიერობაა და თუნდაც ის რომ გუგამ თქვა რაღაცა ერთ წუთი მაესტროზე. რაღაც თუ რომელიღაცა რაღაცა ერთ წუთიანი ჩართვა იყო კოდაც შულმა თქვა, რომ რატო შენდება ერთუბანში ამ ქალაქისგან, რატო ხდება ამ ქალაქისგან ვითარება ერთუბანი, როგორ შეიძლება ყველაფერი ვითარდება სოლაკში, ვერასდე ვაკეში, სხვა აბსურდია. აი თუნდაც ეს უკვე არის საკმარისი იმის, რომ ეს რო იყოს ცივილური ქვეყანა, ოდნავ მაინ, არა უვიცი და ცივილური არა უვიცი ქვეყანა, ეს არის აბსურდი. არ შეიძლება ყველაფერი მოაწყო 2 კილომეტრით. ექსტრემალური რაღაცა, ექსტრემალური გადმოღება იმ უცხო რაღაცა ვითომ წესის, მაგრამ ძალიან გოიმობა ვერ ვიტანამ სიტყვას, მაგრამ აი ყველაზე პირდაპირი გაგებით არის ის, როდესაც არ ვიცი რა, ძალიან საწყლობა, არც ვიცი რა. არა, იცი რა არის თან მეორე მომენტია. საწყლობა იმ თვალსაზრისით ხარობ ძალიან ხშირ შემთხვევაში ქართველებს გვახასიათებს აი ძალიან დიდი სიჩქარე, აი კომუნიზმი აიტაცეს პოლიტბიურო უცებ რაღაცა ყველას აჯობეს ქართველებმა გახდნენ თელი პოლიტბიურო ქართველები და სტალინი, ბერია, ორჯონიკიძე და ასე შემდეგ და ყველას აჯობეს სოციალებში. ეხლა კაპიტალიზმის სტალინები და ორჯონიკიძეებიც ისო ქართველები არიან, ანუ ჯერ შევარნაძე მაიტაცა ეს ამბავი მე კიდე იმ ხა პოლიტიკოსებზე არ მინდა საუბარი, მაგრამ რაზე მინდა ლაპარაკი, რომ აქ ახლა ბურჟუები გახდნენ უცებ ქართველები, რაღაც სამაგალითო ბურჟუები და უმტკიცებენ ახლა რომის პაპზე მეტი კათოლიკები არიან, რომ უმტკიცებენ რომ ჩვენ უფრო მაგრები ვართ და ძალიან მაგრა გვიყვარს ეს ცხოვრების სტილი, რა თქმა უნდა, ხმარებლობა მაგალითად და ავეგი იცი რა ქვია, ხო, კომიქსი რა, კომიქსი, აკარო ძალიან მაგარი კომიქსია, ძალიან. მაგრამ ჟაკტაძის მონანკლი გააქვს ნანახი? ბიძა ჩემი, ხო, ბიძა ჩემი ბიძა. აი, ეგ რო ვნახე, მივხვდი რომ ეს არის ესე ზაბრისკი პოინტი რო გადაიღო. ზაბრისკი პოინტი რო გადაიღო. შენ ქონდა სხვა შორის ეს ბოლოს სცენა. ისტები ზაბრისკი. მოთა აფეთქებს თელა ბურჟუაზიას. ეს ხო პირდაპირ იყო ამის ხედვა იყო, რომ რა იქნება. ზაბრისკი პოინტის აი ეგ სცენა არის ერთ-ერთი ყველაზე გენიალური, მე სხვა შორის შაშანწინ ვნახე ნიუ-იორკში. ხო, ძალიან ვიჟენერი ფინალი პირდაპირ რა. და რას იმსახურებს ეს ვაჭრული სამყარო და ეხლა ძალიან სხვა შორის ეს იყო პრეკურსორი იყო იმ ტერორიზმის რომელიც დღეს არის არა რეალურად ეს იმას ილუსტრებდა 70-იან წლებში გადაიღო 60-იან წლებში არა მანამ მაგნუს არ იყო ჯერ კიდევ ეს თვითმკვლელი ტერორისტები და მან იწინასწარმეტყველა ქრისტიან გოგოს ააფეთქებია ეს ქრისტიანული სამყაროს წიაღში შექმნილი ეს ხორი ბურჟუაზია, რომელიც იქ ტყებებოდა იმითი და ამითი ამოიღო ჯავრი კაცობრიობის. ისე რაღაცა მე მგონი სწორედ ეს რო ახახსენეთ ბურჟუაზია და ზაბრისკი პოინტი ეკრევე რეკლამა მოვიდა. შევახსენე თავი მომხმარებლურმა რეკლამამ. ჩემო ბატონო, გავედით სამომხმარებლო რეკლამაზე. აბა დროებით და ნახავთ. ისევ გიბრუნდებით, იმედია კარგად მოიხმარეთ სამომხმარებლო რეკლამები. ახლა ისევ ნინო ჩუბინიშვილთან გიბრუნდებით, ჟაკტატიზე იყო ლაპარაკი, ნინო. ხა ჟაკტაცის მომხმარებლობასთან დამოკიდებულებაზე იყო ლაპარაკი და ხა და მე ძალიან მიყვარს აი ჩემი საყვარელის აი თუ გახსოვს სცენა რო არის ახალი ნუვორიში ახალი ფრანგი რო არის ბეტონის შენობით და სულ ზღვის თვალში ცხოვრობენ არსებობ მაგათი არსებობ არის მთლიანად ზღვის თვალში ცხოვრობ სტუმარი რომ მოდის მაშინ აქვს ეს პირველი რაღაცა უცნაური თევზი გაკეთებული როგორც თავის ბასეინის რაღაცა დეკორია, სადაც ამ თევზის პირიდან წყალი ამოდის, ეს სტუმრები რო ჩაივლენ, ეს ცოლი ჩუმად აჭერს, რომ
ყველამ დაინახოს, რომ როგორი ის აქვთ, ბაღი აქვთ, თავიანთი და რა წყობენ მოწყობილი, ყველაფერი დაალაგებულია, როგორც უსიცოცხლობამდე მკვდარია ყველაფერი. თვითონაც ესეთი უსიცოცხლობამდე მკრიალები არიან და ეს ისე რა ქვია, ეს კონსუმერი თვითონ რომელიც არის ფაბრიკის დირექტორი თუ რაღაც ისე რომელიც გადის და ეს ცოლი უმზადებს და უპრიალებს ამაგას და სასწაულად აგრესიულად როგორც გაკეთება ხმები არის როგორც ამ ხასაცვეში რაშუნა კაბა ხმე მოდის დიზაინერი ამდენ კონსუმერის თემაზე რო ვლაპარაკობ მე თვითონ მოხმარების საგნებს ვაკეთებ და აცვია ტაფტის კაბა რომელიც გამოირჩა ქაღალდის ფაქტურა და შრაშუნობს და მთელი ამ ქარის ცხოვრება მიდის შრაშუნის ფონზე მისი არსებობა არის შრაშუნა მოდის ჩვენებას დავესწარი პარიზში 1-7 წლის წინ იყო და საოცარი კოსტუმი ქონდა გოგოს ჩააცვი შენ რომელიც მე მან შემოიჭამა იქ ვიყავი აბა და მე რაღაც დარჩა შეშველი ასე დადნა ეს კოსტუმი და საოცრება იყო მე ეგეთი ესე იგი ესეთი ეგზაქტატის ინსპირაცია არის ძალიან მაღალი ის იყო ხელოვნება იყო ჩემი აზრით და რა არის საინტერესო ეს როდესაც ეს ახალგაზრდა ქალი იყო გამოდიოდა ამ იმაზე ძალიან საინტერესო კონცეპტუალური ის იყო რომ ადამიანი რაღაცნაირად თითქოს მას უნდა შეეძლო შიშვლად დარჩენაც კი რომ ტასაცმელმა ასე ვთქვათ რაღაცა მისი სული არ დაფაროს ეგეთი რაღაცა საოცრება იყო და იცი რა რა მაინტერესებს ციკლი ახლა დღეს ძალიან ბევრი ლაპარაკი არის გონებას შენ ხა ამას ახსენებდი რომ არის ძალიან სწორხაზოვანი წრფივი საუბარი იმაზე რომ აი რაციონალური მე შეიძლება მომხდები რომ მე ირაციონალური ვარ ირაკლი მქვია და ირაციონალური და ასე შემდეგ ეს რაციონალიზმის კულტი და რაციონალიზმის ასე ვთქვათ რაღაცა იგივეა აბსოლუტურად ფუნდამენტალიზმი ხო იმიტომ რომ რაციონალიზმით ვერ ახსნი ირაციონალურს და ამიტომ სხვა გზა არ აქვს უნდა გააკვირტონ ყველა ვარიანტში მე არ ვლაპარაკობ ვიღაცაზე რაღაც შეთქმულების თეორიაზე უბრალოდ რაციონალისტისთვის იმას ვისაც ის ჰემისფეროა განვითარებული და ეს თორცები მარცხენა არის რაციონალური თუ პირიქით ინტუიტიური აბსოლუტურ ბუდვად ეჩვენება იმ ადამიანს საუბარი რაციონალურს შეიძენ ისწავლი რაღაცნაირად იმ ინტუიტიურ ირაციონალურს არ ვიცი რამდენ სწავლება ტექნოლოგიას ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აზროვნება ნაკადს რო გაყვე აზროვნების. რაღაცა მოდუნება, რაღაც თავისუფლება უნდა მერე. ბევრად მეტი ნახტომი არის რაღაც სიცარიელეში, ვიდრე რაციონალური, იმიტომ რომ რაციონალური არის მყარი კონსტრუქცია. ერთ ნაბიჯს მოყვება მეორე. იმ სიცარიელეში გადახტომას იმ პირველ აზრს მოყვება სრულიად შეუსაბამო მეორე აზრი, სადაც საბოლოო ჯამში პასუხს ხებულობ, აი სიზმრისეულ ლაბირინთში რო წარმოიდგენ როგორც ბუნიუელის ფილმებში არის ვთქვათ ან ნებისმიერ ასეთ აბსტრაქტულ თუნდაც დევიდ ლინჩთან არა აქვს დღევანდელ იმაში გადმოიტანა, სადაც ამ არარაციონალური მესიჯებით აბსოლუტურად ამ ნებისმიერი მხატვრული ან პოეტური თუნდაც ნებისმიერი პოეზიის მთავარი ესენს არის ის, რასაც იმის იქით იღებ, რაც წერია, ხო? მე იმედი მაქვს, რომ ეს არაჩვეულებრივი ფრაზა მთლიანად დაიდება ინტერნეტზე, რომ ახალგაზრდებმა ნახონ და კონსპექტი გააკეთონ, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო რაღაცა თქვი შენ. რა? ჩემი აზრით აი ეს აწყვეს წინადადება და ჩემთვის ძალიან ღირებულია ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეგეთი რაღაცა რა, რომ რაციონალიზმი არის კონსტრუქცია ერთმანეთზე დადებული. ავტომატური კონსტრუქცია. ეხლა ჩვენ წინა გადაცემაში ცოტა ვიტრიალეთ, მიბზრიალეთ მე და გიომ და ვერ მოხდა, ვერ დავიდეთ და ამიტომ არ ვიბზრიალებთ და ამიტომ იმედია რომ დაიდება ეს და ახალგაზრდები შეძლებენ აქედან სწავლას. რაციონალიზმი არის მექანისტური, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად რაღაცნაირი კონსტრუქცია და მიზეზშედეგობრივია. ყოველ შემთხვევაში მტკიცებულებას დაამტკიცებს შენი აზრის თანმიმდევრულობის ახსნა შეგიძლია. ირაციონალური აზროვნების დროს რომელიც შემოქმედება ჩემთვის აბსოლუტურად თვითონ ეს გზა, ჩემ შემთხვევაში ყოველს თავისი მიდგომა აქვს. ეს ირაციონალური თავისი იბადება ხდება ერთი სურათიდან მეორეზე და აი როგორც puzzle
აი როგორც ნებისმიერი ეს იგება, შეიძლება ერთი კარტი, ერთი ფაზელის ერთი ნაწილი აქ დაიდოს, მეორე იქ და ეს არ არის თანმიმდევრულად აგებული სურათი. აი როგორც შეგიძლია წარმოგიდგენ ხა თუ არ ვცდები ხაზარსკის სლავარი მახსოვს. რომ შენ შეგიძლია ერთ და იგივე წიგნი წაიკითხო მილიონი წერტილიდან და ამ დროს სხვადასხვა ისტორიების შექმნა თუნდაც, რაც არის იგივე ვაროტა რასამონ, ან მილიარდი. ეს ყველა ეგ კიდე უფრო რაციონალურად ახსნადი რაღაცა არის. რომ ყველას თავის შეხედვა. ანუ მე ფილმი ახსენე. რომელი? აფრიკაზე რო არის. იქ ძალიან საინტერესო ის არის. მომენტი, რომ რაღაცნაირად ეს რაციონალური მოხმარებლური სამყარო შემოდის და ამ კოკა-კოლის ბოთლებით გამოშიგნავს ხო იცი რატო ჩემთვის მანდ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ აი ამ აფრიკის მოდელში იოსელინი აჩვენებს სიცოცხლის ხარისხს რომელიც იმ აფრიკელს აქვს იმისი არსებობის თავარი მიზანია რომ იმ სისამოსლო იგრძნოს ოღონდ ისე რომ არც იცის რომ ეგ არის მთავარი მიზანი ეს არ ჩვეულებრივია აბსოლუტურად არც იცის და არც ჭირდება რომ იცოდეს ისინი იმდენად ბუნებრივად მიყვებიან აი დინებას ცხოვრების დაბნელებას გაღვიძებას იმდენად მარტივია მათთვის და მხიარული ეს ცხოვრება ეს ტრაგედია თითქოს ეს ყველაფერი ძალიან ბუნებრივია და ბუნებასთან ახლოს არის ძალიან საინტერესო ის არის, იმიტომ რომ იმისთვის ეს ბუნებრივია და იქ ცხოვრობს და ამ ყველაფერში ნეგრი და ჰარტი ამბობენ სხვა შორის, მაგათი ხათ გამოუშვი ციგნი, ძალიან საინტერესო ციგნი არის ეს და ამბობენ რომ იცი რომ ბედნიერებაო. მაგას ვამბობ, ბედნიერება არ მოაქვს. სიცოცხლისგან, რას ვიცახი რა, ის აფრიკელი აღიქვავს მზეს, იმიტომ უყურებს ყოველდღე. ის ხო იმაში სიცოცხლეს ხედავს. ესე იგი იმას აქვს ბავშვის თვალი. ბავშვი როგორც არის ბავშვი მე რო ხარ. ალისასთან ერთად რო ვარ თავიდან გამაჩინა, ვერ ვთქვი მე გავაჩინე. ვინ გააჩინა ღმერთმა იცი. აბსოლუტურად საიდუმლო და საერთოდ ეს ხელოვნების ეს ხედვის უნარია, ხო, რაღაცა შენ ხედავ ძალიან ცოცხლად. რაც არის კლიშეებად გადაქცეულებს ზემოდის, მთვარე ჩადის, აღამო მოწყერო, შემოიწყინო წარმოგიდგენ რაღაცა სასწაულში ცხოვრობ. აი ეს სულ იდიოტიზმი, ტექნოკრატიული იდიოტიზმი, რომ აღმოყენილი. არ ამგონია რომ ეს იყოს ტექნოკრატიული იდიოტიზმი, იმიტომ რომ შეიძლება არა ტექნოკრატიული ის უნარი არც თუ ისე დროსთან არის კავშირში, რომ რა თქმა უნდა, ხო, 24 საათი ინტერნეტთან ზიხარ და ელემენტარულად მოწყენის არ გაქვს იმის საშუალება რაღაც დააკვირდე, იმიტომ რომ უნდა მოიწყინე, რომ თვალი გაგექცეს და დააკვირდე რაღაც, ხო? სერიოზული პრობლემაა. როგორც კი მოიწყენ, მიდიხარ და რაღაცას აკეთებ, რაღაცას მიწერ. ეგ ძალიან დიდი პრობლემაა, მაგრამ აი თვითონ ის რომ თვითონ ის რომ ხედვის უნარი არ არის ეგრე ნაჩუქარი ალბათ. არ მგონი რომ ყველა ერთნაირად ხედავდეს და ერთნაირი აღმის უნარები ქონდეს ყველაფრის. არა, ეგ თავისთავად. ეგ ალბათ არის, როდესაც ძალიან მართლა ახლოს ხარ ბუნებასთან. და ეგ არის ბედნიერება მანდ შეიძლება იპოვო, ესე ამობენ და ნეგრი და ჰარტი ამ შემთხვევაში, მაგრამ მე რატომაც მგონია რომ ვიზია, სხვა მე შენ იმაზე რომ დავწერე სტატია სამწესიდან და მან მომყავდა სწორედ ნეგრის და ჰარტის ფრაზა. რომ ესენი ამბობენ ესეთ რამეს, რომ არის გლობალიზმიო. ნუ ეხა ეს ყველაფერი შედის ამაში, რაც დღეს შენ საუბრობ, ასე ვთქვათ, გლობალი მოხმარებლობის ამის. არის ანტიგლობალიზმიო, რომელიც ასევე რაღაც ძალიან ესეთი ნეგატიური შეგრძნება არის, რომ ანტია რაღაცის და არის ალტერ გლობალიზმი, ალტერნატიული სამყარო, რომელიც ამას მტყული თვალით კი არ უყურებს. ხო. ანუ რაღაც სხვანაირი გლობალიზმი არის აზროვნების მოდელი და აბსოლუტურად კავშირში არ არის პოლიტიკასთან. პოლიტიკასთან რომ აპრიმიტივებს ამ ყველაფერს. პოლიტიკა იყენებს ნებისმიერ აზროვნების ძალიან საინტერესო აზროვნების მოდელებს, ძალიან აპრიმიტიულებს და აქცევს რაღაც მანიპულაციისაგან.
ხო არა ეს ძალიან მე ძალიან არ მიყვარს პოლიტიკა შეიძლება ჩემი ძალიან არასწორი არ ვიცი როგორი მაგრამ ძალიან პრიმიტიულია ცოდნა პოლიტიკოს ხელში ძალიან ნამდვილად ძალიან პრიმიტიულდება ყველაფერი საკრალური ხდება ძალიან ძალიან ბევრი ლაპარაკია რომ საკრალური არ გვინდა ეს ლიბერალების ერთ-ერთი საყვარელი ფრაზა არის ეგრეთ წოდებული ლიბერალების რა თქმა უნდა საქართველოში საკრალურის კრიტიკა არის ძალიან მოდური დღეს და თქვა სიტყვა სულიერს როცა იტყვი რომ რა არის რას ლაპარაკობ მე ძალიან კარგად მახსოვს საფრანგეთში რომ ვიყავით so weird weird ის ხოზე კარგი სიტყვა მაგათი სიტყვა არის სპეციალურად ინგლისური მაგრამ it's mysterious მაგრამ ამ დროს იქ რაღაცა სულიერ თუნდაც მოდა რომელიც არის რა ვიცი ნუ არა იმდენად ზუსტად იციან რომ სულიერ ასპექტები ძალიან მნიშვნელოვნად მართავს ძალიან ბევრ რაღაცებს მაგათი ცოდნა ჩვენთან შედარებით წინ არის იმ თვალსაზრისით რომ ზუსტად იციან რა ხდება იმათ არანაირი ილუზია არ აქვს იმასთან დაკავშირებით რომ ეს 64-ია არა ეს სულ აბსოლუტურად არ აქვს მაგ თვალსაზრისით ჩვენ აუცილებლად აღმოჩნდებით იმ წერტილსაც ეგენი არიან და მე ჩვენს ვიღაცის სასაქვს ასწავლოთ ნათქვამი რომ ჩემ ბოლოს რაც უფრო მეტად იხვეწება ბოროტება მეტად იხვეწება სიკეთე და მეტად ჭკვიანი ხდება ერთიც და მეორე დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი მარადიულად ვითარდება დარწმუნებული ვარ და უბრალოდ ჩვენ ვართ რაღაც ძალიან განვითარების რაღაც გარკვეულ ეტაპზე რაღაც დღევანდელი მოდელი სამყაროსთან შედარებით არის იმდენად შედარებითია ეს ყველაფერი რომ ჩინეთმა ისე გახდა მონოპოლისტი მაშინ როდესაც თქვა დასავლეთს და ამერიკას ეგონა რომ მთელი ცოდნა მაგათია იაფად გამართოს მოთმინები ძალიან თავმდაბლად ყველაფერი დღეს რეალური პრობლემაა იმისი რომ ყველაფერი არტიზანალური რაც ხელით კეთდება აღარ იცის დასავლეთმა და იცის ჩინეთმა ანუ აღმოსავლური ცოდნა და აი საერთოდ სხვა ფილოსოფიური მიდგომა კიდე საბრძოლო ხელოვნებასთან გირდა ეს კიდე აი ის არის რაღაცა ჩვენ მართლა არც გვესმის და არც ვიცით რა არის და ამ დროს ძალიან კარგად შეგვიძლია რომ თუნდაც პრაგმატულობიდან გამომდინარე როგორ შეიძლება რომ ამ ხელა ცოდნაზე დახუჭო თვალი და უარი თქვა რაც არ უნდა არ მოგწონდეს რომ არ არის მოდერნიზირება თუნდაც რასისტული ელემენტი არის ამაში ხო აი ეს პრიმიტიულია რა თქმა უნდა ნებისმიერი ფორმის რასიზმი პრიმიტიულია მე ვიცახი მე მომბობ უბრალოდ რომ როგორ შეიძლება რომ აი ამდენად ჩავთეთ რა დაყოს სამყარო რა თქმა უნდა აღმოსავლური მონღოლური ნებისმიერ სამყაროში აღმოაჩენ ცოტა ხანი რო იცხოვრო იქაც არის შავთეთრი და ცუდი კარგი ვერც ერთ ადგილს ვერ იპოვე ზუსტად ისე როგორც ყველგან არის მეტნაკლებობის ის არის შედარებითია დოზირება მაგრამ როგორ შეიძლება რომ ეს არ გავიაზრო ჩვენ ეს არის თლიანია და დიმიტრი უზნაძეს ხო ეს დიდი მოაზროვნე ქართველი მაგას ქონდა ეს ადამიანი თლიანი უნდა იყოს ჰოლისტური არა და თლიანი ადამიანი ჰოლისტურას ნიშნავს იმ თლიანობას ნიშნავს რეალურად ხო არა და ეს ჰოლოგრამებიც არსებობს მე და 1000 რამიან და ის რომ ჩვენ ადამიანის თლიანობა დავკარგეთ ამ დაკარგა კაცობრიობის დიდმა ნაწილმა, მაგრამ თუმცა ყველას არ დაუკარგე ეგარი თავი. ახლა ნამდვილი აი კარგი ხელოვანი ხართ დაიფაროს ხო. აი კარგი ხელოვანი იქნება ეს თუ კარგი სულიერი მოღვაწე. ხო, ეს ძალიან საინტერესო ამბავი შემთხვევა ტაიპეის მუზეუმში, სადაც ეს ტერაკოტები და სასწაული ჩინური აუცილებლად ჩახვიდე იქ და ნახოთ. აი ტაივანში არის 80% დიდი საიდუმლო ქალაქის ჩინურის და ხა ეს ტერაკოტა იქ არის და მთელი ეს რაღაც საოცარი ხატწერა ჩინელების რომელიც არის 1000 წლეულების და ბოლოს გვეუბნებიან რომ ეს არაფერი არ არისო ტერაკოტასთან გავჩერდი და გადარეული უყურებ და ვიღებ ეს არმია რო არის მთელი ეს ხო და ამას ჩემ ნამუშევარი მაგაზე გავაკეთე ცხოვრება და ამაზე მეუბნება ეს ქალი რომ არაფერი არ არისო მე მივედი და ხატწერა რაღაც სასწაული და მეუბნება ეს არის 2523 წელს ჩვენს წელთაღრიცხვამდე და შევჩერები ვარ ესე თვალებით და ეს ქალი იძახს ესეც არაფერი არ არისო და
რა არის მეთქი და ბოლოს ის უნდა განახოთო ბოლოს ერთი ქანდაკებარი მთელი ჩინეთი აქ მოდის ამის სანახავათო და მართლაც ეგრე იყო რა ოთახი იყო ამაც ცოტა დიდი ახლა იმ სტუდიაზე ოდნავ დიდი და დგას აი ამ ხელა ქანდაკება დაახლოებით აი ამ ხელა და შუშაშია ჩასმული და გიშრის ქანდაკება ესო ამ გიშერსო მანჯურიის იმპერატორიო ეძებდაო დაახლოებით 3 საუკუნეო მე ჰიმალაებში ვიღაცა მიპოვაო ეს რაღაცა ქვა არის ეს გიშერია რომელიც აი განსაკუთრებული გიშერია ეს იპოვაო და მე 2 საუკუნე აკეთებიებდენო იმპერატორებიო და მე-19 საუკუნის ბოლოს მორჩაო მარტო და არის პუტკუნა ქალბატონი აი ჩვენი ნანა კაკაბაძე წარმოიდგინე და მთელი ჩინეთი უვლის წრეს და ეთაყვანება ამ პუტკუნა ქალბატონს და რა ვიღაც ხალხმერთია? ხალხმერთივით არის, იცი რა არის, ხალხმერთი კი არ არის, არის რაღაცა აი სიუხვის სიმბოლო. და ეს სიუხვე ასოცირდება სილამაზესთან აკვით. ანუ სილამაზის სტანდარტი არ არის ის მარტო ჩვენი როგორც რაღაც გამხდარი და სინდი ლაუპერის ტიპის თალები, სექს ბომბები, ეს აბსოლუტურად სხვანაირი სტანდარტია. მე მათხოვარი ვიქნებოდი ჩინზე მაშინ. ხო, შენ მაინც აღმოსავლეთის გირევია, ასე ვთქვათ, ფლათისი არ ახარ, ფლათისი არ ახარ, ჩვენ ბატონო, დასავლურ სტერეოტიპში არზე ხარ, მაგრამ რაზეა ლაპარაკი, რომ იმათ ესეთი ხედვა აქვთ, არა? ხედვა აქვთ ესეთი და განსხვავებული და ძალიან საინტერესო ფენომენი ხა შენ კარგად უხავს, რომ ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ აი რაღაცა დედამიწის რაღაც ნაწილის მოსახლეები მიგვაჩნია არასრულ ფასოვნებად და თulit ჩვენ თავშიც რაღაც არასრულ ფასოვნების კომპლექსი გვქონდათ, რომ აი მე მირევია, აზიელი და აი მე რა საშინელი დესპოტია, აზიური და რაღაც ნუ ამ სისულელეებს ვიწყებთ. იცი რა არის, უბრალოდ მე მგონი მან და არის ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემთვის რაღაცნაირი მეტაფორა ბრინჯის გარჩევა. ბრინჯის გარჩევა, აი რაღაცნაირად, რომ რაღაც თელემას დაყრიან ნებისმიერ თემაზე ლაპარაკის დროს საქართველოში იმდენად რამდენადაც ძალიან არასიღრმისეულად უდგებით რაღაცებს. ევროპელი ძალიან დეტალურად ცდილობს რომ გაარჩიოს. აი რაღაც ლაპარაკობს დიდი ხანი ხმად და ცდილობს რომ გაერკვეს იმ საკითხში მეტნაკლებად მაინც დარწმუნებული რა აღმოსავლეთს ეგრე შვება. აი იმ ტრიაქს რომ მოწევს თუ რაღაცა მიუყვებიან და მიუყვებიან. ანუ ეს სიღრმისეული საუბარი აბსოლუტურად ყველგან საქართველოში იმდენად ზედაპირულად მოდური თუ აი მე სულ ესეთი მახსოვს საქართველოს არასდროს არ მახსოვს სხვანაირი. აი აბსოლუტურად არ მჯერა იმ ქვეყნის სადაც რა თქმა უნდა არსებობდა მეტად მცოდნე წრეები სადაც საერთოდ ამ ზედაპირულ ლაპარაკებში არ ეცალთ, ესენი იყვნენ მეცნიერები, მხატვრები, სადაც ეს რა თქმა უნდა ხდებოდა. დღესაც ხდება. არა, დღესაც არიან ადამიანები, რომელთაც სასიამოვნო ურთიერთობა და რაღაცები მართლა აინტერესებთ. მაგრამ ჩვენ ვიზეც ვლაპარაკობთ, რომ ვინც იძახს, რომ მეაზე, ეს არიან აბსოლუტურად ზედაპირული ადამიანები, რომლებიც ორ სიტყვაში იშორ, ეს არის აბსოლუტურად ტყელტყელი. კლიშე ფრაზების კრებული, რომელიც ძალიან დიდი ბოდის ყველასთან არის კონკრეტულად. ეს უბრალოდ არის ისევის კონსუმერი რაღაც გაგებით, რაც მაშინაც კონსუმერი იყო. მაშინაც ის იხმარს ინფორმაციასაც, ის არის უბრალოდ რადიო. მანქანაში შეყარებული ტიპები იყვნენ ჩვენ ბავშვობაში და გახსოვს ის ადიდასის პიჟამოები რო ეცოთ ხოლმე და კლუჩებით რო გამოდიოდნენ ეს რო აკრეა. ჟაქტაცის ის ტიპი არის ზუსტად იგივე, თავისი ის ფრანგი შრიალემი და ის გამძღარი არაჩვეულებრივი ბულკივით ადამიანი, რომელიც ცარიელი კმაყოფილება აწერა და შემდგარობას ახეს და ისეთი კომიკურია ამ დროს თავის არში, რომ ცოლი დაასდევს და გწნობს ნამდვილი ეს ცოლის ცუცაფუჩია, ესეთი სასაცილოა და ისეთი საყვარელი, ესეთი ნაივნია ეს ყველაფერი. ისეთი არასიღრმისეულია და ამ დროს ეს მონანკალი, რომელიც არის აბსოლუტურად ჩათოსნური ადამიანი, იმის გზა ეს მეტაფორულად ეს სახლიც, რომელშიც ის ცხოვრობს და რომელიც არის დაჯღრეული. მაგრამ ცოცხალი ეს ხო არის გაპრიალებული და მკვდარი. აი იმის ფაქტორულად იმის არის სულ რაღაცები ჭრაჭუნობს, ცოცხალია, სიცოცხლის ნიშნა არაფერი არ არის sophisticated, აი ესეთი იდეალ ჭრაჭუნობს, სადღაც ავაი ხუცებ რაღაც ბლიკი გაკრავს რაღაცას, მე შევა რაღაცას გააღებს, ყველაფერს ხმა აქვს და ცოცხალია, ვიბრაცია იგი. შევა და გენიალური კადრი, აი როგორ ორ წამში გიყვება ვინ არის ეს ადამიანი ჟაქტაცი, კარს აღებს, ეს კარზე ირეკლება სხივი
სხივიდან ირეკლება სარკეში, სადაც იქვე ზის ჩიტი და ჩიტი იწყებს გალობას. ორ წამში ეს ადამიანი ჯადოსნურ სამყაროს გაჩნევს, რომელიც ეს არის გვერდზე მდგომი სახლი. ეს კონსუმერი ცხოვრობს გვერდზე, რომელიც არის ორიენტირებული მთლიანად რას იფიქრებს. ის ვიღაცა ვინც გაივლის და მე ის მოყვება კიდე ვიღაცის სამზარეულო. Je veux aller à la maison. ეს არის დაახლოებით რომ ვიყავი იმასთან და ეს ხდებოდა. ეს აბსოლუტურად იდენტური ის არის. და ის ადამიანი რომელიც არასდროს არ მოყვება, შეიძლება გავიდეს და ვიღაც დაანახოს როგორი ჩიტი ყავს და ეს ძალიან მარტივად ჩანს თითქოს არაფერი. ამ დროს ის ხედავს რეალობას და ესენი არიან მთლიან წყვილში. ამათ ისე ჩაუფრენს არ ვიცი, აი რამხელა გუნდი იადონებს, რომ ვერც დაინახავენ. ხოჭო ძალიან საინტერესო ის ხალხო ფიქრობ ხოლმე რომ ქალაქთან ძალიან უყვარდა ბოდლერი არა და ხა მე ბოდლერი შესაძლოა ბევრი არაფერი ვიცი ხო ბავშვობაში არ ვასწავლიდან სკოლაში. თუმცა ბოდლერი ვიცოდი ვინ არის, მაგრამ სკოლაში არ სწავლებოდა ჩვენთან ბოდლერი და ბერლინი და რემბო არა, მაინც ფრანგულად არ ვასწავლიდან. ნუ ვისაც ფრანგულ სკოლაში შეება მოსასწავლიდან. ბოდლერის ეგეთი ძალიან ცნობილი ის არის. ჩემ ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ ბოდლერის ძალიან დიდი იმედი ჰქონდა თურმე ფოტოგრაფიის. და ამაზე ვალტერ ბენიამინი წერს, რომ ბოდლერი როგორც კი ფოტოგრაფია გამოჩნდაო, 1830-იან წლებში გამოჩნდა თუასე პირველი ფოტოგრაფი და მე 40-იან 50-იან წლებში წინ წავიდა და ბოდლერი ამ დროს გამოდის და ამბობს, რომ ფოტოგრაფია იხსნის კაცობრიობას დოკუმენტით რომ აი ამდენი ღატა გიყავს და ამდენი გაჭირვებული და ამას გადავიღებთ და დაინახავს გული მოულბება და იმდენი სხვაობა იყო მდიდრებს და ღარიბს შორის რომ მიცემსო, მაგრამ არ მოხდა ეს. და მე მყარი კომუნარების სურათები რო გადაიღეს იმაზე თქვა ვიღაცამ რომ აი ბოდლერის ოცნებაო, აი ფოტოგრაფმა ეს გადაიღო და ეს გამოფინეს რომ მყარი კომუნარების სურათები ვინც იბრძოდა იმ საწყალი ხალხისთვის როგორ ამოხოცეს ყველანაირად და ბოდლერს აქ კიდე ერთი გამოთქვა რომ გააბრაზე აი ეს ჟაკდატის ტიპიო გააბრაზე ეპატე ბურჟუა არა ეს ეპატაჟი ხომ ამდენად წამოვიდა მთლიანად და ამას ამბობს რომ ხელოვანი მხოლოდ მაშინ არის ხელოვანი როცა ის გააბრაზებს ბურჟუას რატომ მოაფიქრა ბოდლერს ეს ალბათ ჟაკდატი ვითფიქრობდა ის მასწიც ჰქონდა ეს ხედვა რომ თითქოს მე მგონია რომ არ უნდა დახარჯოთ დრო იმათ გაბრაზებაში ყველა იხსოვდა ბოდლერი ნუ ყოველ შემთხვევაში უფრო სხვა პერიოდში ცხოვრობდა ალბათ როცა ეგონა რომ იმათ გაბრაზება შეიძლება ან მაშინ შეიძლებოდა ხა მთელი სამყარო მაგათ მხარეზე ჯერ ერთი პირდაპირ აბსოლუტური ბევრი არიან არა აბსოლუტურად ეგეთია სამყარო consumer society ხა ამას არც გაქცევა არ ჭირდება და ეს არის სერიოზული დილემა ნებისმიერი მხატვრისთვის და ნებისმიერი როგორ მოახერხო საკუთარი თავისგან დრო იყიდო არა ტრანსფორმირებაში არის დღევანდელი ადამიანის დილემა არის როგორ იყიდო საკუთარი თავისგან დრო რო აკეთო რო მაშინ როდესაც ვერმეერი 7 წელი ხატავდა ერთ ნახატს შენ წარმოიდგინე ერთი წუთით ის რამდენ რა ხარისხზე იყო ლაპარაკზე შენ წარმოიდგინე როდესაც დღევანდელი სამყარო შენგან ითხოვს ფაქტობრივად მონელებას რა ყოველწლიურად digestion შემდეგ shit machine ქრონიკულად უნდა და ის კონსუმერი იმას უნდა რომ შენ ეს იყო იმ ვიღაცები რეალურად ჩემი აზრით ბევრად მტკივნეულად არის საქმე იმიტომ რომ ის მოწყენილი ადამიანი რომელიც შენ გიკვეთავს რომ გაართო უკუღმა არის ჩემი აზრით რომელიც გიკვეთავს რომ გაართო აწესებს კანონებს რა სიხშირით უნდა გაართო ოღონდ ეს უბრალოდ რაღაცა ეს სტრუქტურა არის ამ წუთას რომელიც გონია რომ ვერ გაძლებს დიდხანს აუცილებლად ტრანსფორმირდება იმიტომ რომ მოწყენილ ადამიანს ვერ ართო მოწყენილი ადამიანი ვერ ერთობა რაც არ უნდა აჩვენო რაც არ უნდა დაანახო მოწყენილს მე არ ვიძახი ეს არის მყარი ადამიანების გაღვიძებაზე ლაპარაკი შენძახი აი ეს კონსუმერი რომელიც გთხოვა და ის კი არ ეღვიძებს იმას უკვე აბსოლუტურად გაправებული აქვს ის რომ ქრონიკულად გამაკვირვე შენ ოღონდ გამაკვირვე და მე შენ ტარს დაგიკრავ ვიყიდი მაგრამ მეორე მხრივ აი ხა ჩემი ლაპარაკიდანვე ვხვდები რომ სულ ეგეთი იყო სამყარო მე ვუყურებ მგონია რომ დიდი მითოლოგია იმას ჩადებული რომ
როდესმე იყვნენ სუპერსტარები, მხატვრები ან როდესმე მგონი რომ მაინც ყოველთვის ეს იყო ცოტა იყო მოაზროვნე, ცოტა იყო მხატვარი, ცოტა იყო რეალურად ის ადამიანი, ვინც რაღაცას ბოლოდ ყველაფერი ამას სხვა მასშტაბი ქონდა. არა, მე ესე მგონია. ეს უფრო მითი მგონია, როდესაც მეგავარსკვლავები იქნებიან. ეგეთი მეგავარსკვლავები იყვნენ ქრისტიანული ჰეროები. თვითონ ქრისტე. მთელი წმინდანები. მე ლუი მე-14-ის დროს ვერსალში რო შედიხარ, ხედავ რომ ლუი მე-14-ის ბრდებით და ეს არის აი კომიქსია. დაახლოებით ეგეთი კომიქსია. დღევანდელ დღეს ეს სუპერ ადამიანები, რომლებიც სუპერმენები, რომლებიც სუპერმენები. რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ ყველანი ვხდებით. ჩვენ ვხდებით, რა თქმა უნდა, ერთი პოზიტიური ამაში ის არის, რომ ადამიანის შესაძლებლობები განუზომელია, მართლა ძალიან ბევრია. მაგრამ ამავე დროს ეს არ არის თვითმიზანი. მე მგონი ზარია. გისმენთ, ჩემო ბატონო. საღამომშვიდობის, დიდი მადლობა. იხარეთ. დიდი მადლობა ესეთი გადაცემისთვის. დიდი მადლობა თქვენ სტუმარს. ეხლა ჩავვრთით და ეხლა გისმენთ. დიდი მადლობა ბატონ დავით და ესეთი კითხვა მინდა დაგისვათ თქვენ ახსენეთ ეხლა ფოტოგრაფი, რომელიც იღებდა ღარიბების სურათებს, რახტა იმ დიდრებს და ენახათ რომ ეს მეტი მოსახლეობა ღარიბებია საერთოდ ყველგან რა და ჩვენ ეხლა საქართველოში ზუსტად ხელოვანის როლი მაინტერესებს, ქართველი ხელოვანის როლი, აი ამ გაჭირებულ ცხოვრებაში, რომ ხელოვანმა უნდა თქვას მეტი სიმართლე და მეტი მხილება უნდა იყოს იმ ადამიანების, რომლებსაც შეუძლიათ რომ წინსვლა მოახდინონ საქართველოსი. და აი როგორ გესახებათ ეს როლი უფრო მეტი ხმის ამოღება არის საჭირო თქვენი მხრიდან და აი ეს დუმილი და გაჩერება ეს არის ქვეყნის გაჩერება იგივე ჩემი აზრით და ამაში მე მგონი ხელოვნება თქვენ რო იტყვით სიტყვას უფრო ბევრი ადამიანები დაგიდგებით გვერდში რა და თქვენი სურვილიც ეს იქნება რა და აი როგორი აზრის ხართ აი ქართული ხელოვანის აქ მცხოვრები ადამიანის რა რატოა ეს ხალხი გაჩერებული რა რომელსაც ხელოვანი ხო თავისუფალი ადამიანი იმოხო უნდა თქვას ესე იგი არ აქვს ჩვენ ხელოვანები რა დიდი მადლობა მადლობა აი ბოდლერის იმას მოყვა ესე ბოდლერზე მოახდინა რეაქცია ჩვენმა მაყურებელმა და რა ვიცი ეგ ძალიან სათქმელია რა ძალიან ბევრი ფილმებია და იღებენ ხელოვანები რაღაც რეაქცია კარგი ხელოვანები ვართ თუ ცუდები კიდე სხვა საკითხია როგორი ხელოვნება გამოგც ხარისხობრივად მაგრამ არიან ადამიანები რომლებიც ხელოვანის მხილების ენა სხვა არის ხელოვანი ვერ გახდება რევოლუციონერი რომელიც იყვირებს და დაჟჯის ხელოვანი არავის არ ჯის ჩემი აზრით და არავის არ განიკითხავს უბრალოდ სხვა ენით ყვება იმ რეალობას რომელზეც რასაც ფიქრობს ეგ არის ეს ინსტინქტიური ენაა. მისი რევოლუცია სხვა რაღაცეებში მდგომარეობს და არა პირდაპირ იმაში, რომ ჩვენ ვამხილოთ დამნაშავები და თვითონ ბოდლერის ლექსებს წერდა ბოდლერს. ჩვენი სიმართლე უბრალოდ რა ვიცი. რა მეტაფორა უნდა იხმაროს ხელოვანი. რა თქმა უნდა, ცნობადია და შეიძლება სრულებითაც არ ყვიროდეს. აბსოლუტურად არ არის აუციო სულ იყვირო და და ეს მომივიდა უცებ თავში. აუ ეს რაღაცა პათოსი. ერთი ლექსია გალაპინოს დროშებზე და არჩენი პრინციპში სხვა რაღაცებზე აქვს და პრინციპში მაგაში საერთოდ არანაკლებია ხა. თუ არა არაფრით არ არის ნაკლები. თოვლი მაგალითად ან და ასე შემდეგ არა. ამ დროს ზუსტად ხვდები რასაც გულისხმობს ეს ადამიანი რა. ალბათ ვერ ხედავს, ალბათ არ არის. არა, სიღატაკის გარდა ალბათ არაჩვენებენ ტელევიზორ. მე ტელევიზორი არ მაქვს, არ უყურებ, შეაზერო რა ხდება. ტელევიზორში რაც ალბათ არაჩვენებენ ხელოვანებს, რომლებიც რაღაცებს აკეთებენ. შემიძლია ვურჩიო, თქვათ, არტარიაში. არტარეს ტელევიზიაზე ძალიან ბევრი ხელოვანია, ძალიან ბევრი ადამიანები არიან, რომლებიც ლექციებს კითხულობენ. მე თვითონ უამრავ ადამიანს ვიცნობ, რომელიც ცდილობს, რომ რეალობა გამოავლინოს, როგორიც არის, როგორც თვითონ ხედავს და არ არის ეგრე, რომ არ არიან, არიან. ეგ ფუტურისტების დილემა არის დღეს ალბათ და ალბათ დავამთავრებთ ახლა მალე და
ჩვენ მაინც რაღაცა ნაპრალი არსებობს, ანუ ხელოვნების სამყაროს ბევრი წარმომადგენელი მაინც ელიტის წევრია. არა, აღარ არის ეგრე, აღარ არის, ნამდვილად აღარ არის ეგრე. უბრალოდ იმდენად მედიაში არაფერი არ არის. არ არის მოთხოვნა, ხა ამ ადამიანმა რაც თქვა, რომ ჩვენ გვინდა რომ ხელოვანებმა ხმა მოიღონ. ეს ძალიან ბედნიერებაა, იმიტომ რომ მე არც მქონია, არც მეგონა რომ ვინმე საერთოდ რა მეინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენი ამ დროს ხელოვნების დეფიციტია ის, რომ საერთოდ არავის არ უჭირდება ჩვენს ეს. ხო, ეგეც არის. აბსოლუტურად არ არის და პირიქით ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილი ხელოვნება. ამ სიტყვა უბრალოდ ეთყობა საშინელი ტელევიზია, მე არ ვიცი როგორი. ნუ ეჭვიც არ მეპარება, ყველაფერი საშინელია და როგორი ველური მოპყრობაც არის ყველაფრის მიმართ, იგივე იქნება ეს და შეცენტრავენ ხალხს ამ გაუთავებელი ჯოჯოხეთის ჩვენებით და კიდე манипуляციით ალბათ და დარწმუნებული ვარ იქ რაღაც ფილმებს არ აჩვენებენ და პირიქით აჩვენებენ. მგონი მათ უნდა მიმართოთ ერთად. მე ნამდვილად დაგეთანხმები ამაში და მე ვფიქრობ ეს არის ჩვენი გადაცემა ამაზე რომ დავამთავროთ კარგად ტექნიკის თუნდაც რომ უკეთესი გახდეს ტელევიზია მეტი იყოს იქ ხელოვანების და არა მარტო ხელოვანი ყველა ადამიანში. აი არტარიას გაუწევდი რეკომენდაციას ამ იმითი რომ ხო ეს ერთ-ერთი ტელევიზია, რამდენიც ვიცი, ახლა სერგი გვარჯალაძე ცდილობს, რომ სერგი არტარიაზია? არა, სერგი ცდილობს, რომ ძალიან ბევრი პოზიტიური რაღაცები გააკეთოს, რომელიც გაანათლებს ადამიანს და მართლა რაღაც სიმართლეს ანახავს. ხო, შეიძლება სუპერსტარები იყვნენ, პოლიტიკოსები. ამ ქვეყანაში ეს გახდა რაღაცა ძალიან დიდი და уродების ის არის რაღაც. რამდენი უსაქმური წავა პოლიტიკაში იმათ ის და თვითონ შოუ ბიზნესიც იგივეა რა, შოუ ბიზნესი პოლიტიკა და შემდეგ ერთი სფეროა და ამიტომ გირჩევთ უყუროთ ისეთ ტელევიზიებს, რომლებიც შეიძლება არ არის პოპულარული და როგორც ყველაფერი არაპოპულარი ჯერჯერობით ამ ქვეყანაში უფრო კარგია. ხო, არა და მეტი ლექციებია საჭირო, მეტი განმანათლებლური და მეტი სურვილი თუნდაც რომ ხმა მოიღონ ხელოვანი. დიდი მადლობა ნინა. პირიქით, რომ მოგზავნდით ჩემო ძვირფასო ადამიანო და ძალიან დიდი მადლობა თქვენი რომ შევხვდეთ და მე იმედი მაქვს რომ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს აქაც, იქაც და სხვაგანაც. ნახვამდის ჩემო ძვირფასო ხალხო.